Coris municipalitatea smeri socialul de jandarcis programe bi escahot train discusii tema romalzet sa pirost umbrabat mindat armogit ginot tamare dișerașuli economiste irma ambardnișuli coris municipalitatea sacrebulos opil motoris sacrebulos ceuri romalzet sa se mouzia biugetse mușaoba madam se numis damt kit stebo daureta soț dauritis biugetse mușaoba cavaton tamariki sored biugetis monitoring scovolzli urate ceva. Sanam ჩვენ ușual tema ze gadavolt da visaubrobt ჩვენ stumrobtan minda am temasan dakavshirebit socialuri da jandatsis programebtan dakavshirebit ჩვენ jurnalistebis mier momzadebuli siužeti unakhot Tornike Gelitashvili da Shotiko Sadagashvili mushaobdnen temaze. O adgomit veravdgebi dajdomit veravjdebi tselit mtki iva Ma helim tkiva, ukurejvilu, ma esa helia, esa helia. Ma esa helia. Ma tu am khels ma mutre, begari ro tskal sau suam, da sajmel shevjan tur, ise vera fers vera ukhmaro. 72 წლის ნანა ჭულუხაძე ჯანმრთელობის პრობლემების გამო წლებია საწოლს მიჯაჭვულია და შვილი ულის. Ამბობს რომ სახლი დიდი ხნის წინ დაკარგა და მას შემდგომ ცხოვრება ნაქირავე ბინაში უწევს. Ზიმე ეკონომიკური მდგომარეობის გამო ქირის საკუთარი სახსრების გადახდა ვერ შეძლო. Სწორედ ამიტომ დასახმარებლად გორის მუნიციპალიტეტის მერიას მიმართა. Საპასუხოდ კი საწოლს მიჯაჭულ ქალს ბინა მეოთხე საართულზე უქირავეს. Მიზეზი ერთია, პროგრამაში გათვალისწინებული 100 ლარით პირველ საართულზე ბინის მოძიება ვერ მოხერხდა. Ვინ აგიწევს ჩვილოდ ტელეშკაზა მეოთხე საართულზე? Არ უნდა ეფიქრათ ეგა, რომ ეს დამდეული დამბლაქალი ტელეშკაში წევს და მეოთხე საართულზე რომ გზავნით, ვინ აიყვანს და ვინ ჩამოიყვანს? Პირველ საართულზე რატომ ვერ იქირავეთ ბინა? დიდი გადაგვეხადა შვილო. 90 ლარად გვაძლებდნენ და 90 ლარათა ვინ დაგაყენებს სახლი? კარებსა და ვინ არ გაგიღებს შვილი 90 ლარად? მერია გიხდიდათ 90 ლარს ბინის ქირას? თუ გათუ ისაო და ვერ ვიშოვეთ შვილო, რომელი ხაზე იკადაქ თანხმდება მაგაზე, არა მინა შვილო, ვინ მოგაქირავებს მაგ ფასადა? დამდგებოდით თუ რამე გქონდა ყველაფერი გამანიამენ, გავიდოდა დროიაბა. Dacalet ვერ ვიხდიდით კაცო. Ასლას იხდიდა მერია, მაგრამ საკმარისი არ არის, იმიტომ მთელი გორი შემოვიარე და ვერსად ვერ ამნახე, უბრალოდ რომ ადგილს არ აქვს მიშულო. აბანო ყოფილიყო, რომ გიგიენი დაიცვა რა, ამათ ყოფილი ადამიანი როგორ რაღაც მოხედო. Საცავი ყავით ადრე აბანო ქონდა ის, მაგრამ გადახდის თავი აღარ ქონდა უკვე და უბრალოდ ვიძულებული ვიყავით, გამოსული ვიყავით. აი რახან დაახლოებით იცით ფასები, რა ჯდება ერთი თვე ქირაით, რომ აიღოთ ბინა გორში? მცირე რომ უბრალოდ აი ყველაფრის გარეშე, უბრალოდ რომ აბანო იყოს და გაზი იყოს, 200 ლარი მაინც, ეგ სულ მცირე. ნაკლებად 200-ათაც შეიძლება ძალიან დიდხანს მოგიწიოს ძებნა, რომ 200-ათი შევ. ჩვენს მიერ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული მოსახლეობის ძირითადი ნაწილი ამბობს, რომ მერიის სოციალური პროგრამებით, რომლითაც მათ უსარგებლიათ, არასრულყოფილია, რადგან ხშირ შემთხვევაში უკიდურესად გაჭირვებულ მოქალაქეებს თანხების დიდი ნაწილის დამატება თავად უწევთ. არაფერზე არ არის, აი ამ თუ ჩემოვდივარ დიალეზიდან მე. ვარ პირველი ჯგუფის ინვალიდი, 11-12 წელიწადში დავდივარ. ჩარიცხული არ მაქვს ფული, რომ იმას გავყვე და მივდივარ ფეხით რაიონში ხურდა მიხრია, წავიდე სახლში. მე 8 საათი რომ გამოვდივარ აქედან დიალეზზე რომ მივიდე და მოვიდე 20 ლარი მინდა მატრუში, 4-მდე სახლში ვერ მივდივარ. შეიძლება გაძლებ? Რა მნიშვნელობა აქვს თქვენთვის ახალგაზრდა, როგორც ჩემი შვილი 51 წელიწადი, სანამ შეარი მოუკვდები, უწამლო მოუკვდები, მე რა ერთჯერაც გვაძლევს თვითონ 500 ლარს ერთჯერაც, და ეხლა რა ვიცი, მოგჩვენ თუ რეგეც არ ვიცი, ყოველ წელიწად ხოლმე გზის ხარჯსა. ესა გინდა იმყოფინე, გინდა არ იმყოფინე, ამად გახდები და რიამინა ჩუმშო მოხდის ის ხდენის პრობლემა მქონდა, მარტო 5 დღე დამიფინანსა, დანარჩენი მე გადავიხადე. არ გადაიხდიო, ქვითაშ არ მოიდან, არ მქონდა ფული, დიალეზზე ვერ მოგზანდები, რა არის მითხარი, ამიხსენი. დახმარება ქვია? თანხები აუცილებლად უნდა გაიზარდოს, უდავოა ეგა. იმიტომ რომ ძალიან გვიჭირს ხალხს, ძალიან შვილო, ძალიან. მეტი რო აღარ შეიძლება, ნუ. პროგრამაში როგორც არის ეგრიებება. ერთი მარტო ვარ და 50 ლარი
succesi aș, orișami măzier, dar mă gândeam. Miri Dani, cât am dat mare băs? Cei cei îi chel mi-deur măs postești de. Rămâne să acumarisi, este nchebi cop nici. Alăli bebo, aba rogorari să acumarisi. Puri jo își aghir se chel, otrmuți gîr de unde găun tivide. Cârlei repi chel martu chelivar mare, combinați scorup, este tăcieși. Mă văd cârlo pa barăcne. Răucne teva, țintrăși guzili. Amlebi. Ești amlebi, xonugari trebuie. Operația mea e și vărgată chelici. Rar, este ticiulă. Am chela pasă biroa, momente buni. Țin samutilare, bătunda cormuzatilare, socialul se copa. Ertădam bine spuși. Aranairi samușa oruarari. Aranairi, scoșe musavali, roți ojac sarau. Aranairi, bătunda e cu cormuzati de samutilare, zocsozatilare biaps. Abra, unde ragața cei ce alos, cu care nașii, merti hotele cu cei vicavi, că da, adrei vicavi, bășfili, filim cu avda zale în sudat, da, da, finanțe baze vicada ravici, arapiri, arda go finanțe sta. Opoziția și ambopen, rom adgilobriv helisuplebaz bugeti, aram mosahlobis interesebze, aramed matgibeb zeox morgebuli. Martul partiași că ambobeni rom opoziției am de guari ganshadebebi sa zugadoebis șesdomași șepana semsahureba da socialuri programebi ovelțile urad mosahlaubis interesebis gatualis inebit izvrdeba. Meri socialuri programebi mosahlaubis gacirubuli mosahlaubaz neaklebat aris gatualis inebuli biugecic araris mizerulat aris mohsenebuli kartuli otnebis Cartul Lucenba, Mholot, Tavis, Helpa, Sebis, Stazia, Orient, Irebulida, Nakleba, Adardeps, Gacerbebuli, Penis, Peti. Socialul Samsahulis, Biugeti, Gazdelie, Tahlob, Hotasidan, Eusasitas, Laramte, Rad Sakrebuluze, Titunas, Mois, Ministra, Mindagita, Tesiko, Zalin, care a dat scoteliba, Rogus Kiranubis, Mimartulevit, Gaiser, Daseve, Medicamitebis, Tuiko, Samasida, Gahta, Hotasilari, Aseve, Kotajebis, Shedzenis, Dacin, Mogesaniba, Truaris. Proiecte romântice și guzlia usăcarul obis raionul obisesos binișezina am istanchebis gaizera dacă tăcul obi talbat tebolus bolumde care de gatat cu bieti sacet romântic sacre bluzuiega sule. Goris municipalitatea de Smeriași ambobeni romamet abze socialuri mimartule bici da finanțeba ur milion larze media. Rătz cinat altan ședare bici titkmis schvidasi atasi lari taris gazrdile. David Chihradzis tkmit biudzhet chitsulebebi kidevi gekmeba da am programebze tanxebi uakhloes periodchi gaizrdeba. 22 tslis socialuri tsesis mikhedit Goris munitsipalitetis meris socialuri da jandatsvis mimartulebit tanxebi gansazrule aris 2.750.000 larit es aris sadagats 750.000 da upro meti tsharshanden tsetan upro meti tanxa finansdeba chveni biudzhetidan. Da, guaks sulebevi, guaks tahebi momatebuli, magalitat oncologiura da avadebul adamianebshi, guaks tahebi momatebuli, kulebebshi da medicamentebshi guaks gazdili dahmarebebi, aseve dahmarebebi guaks gazdili kiravnobis programashi, konda 100 lari sharshan, tselsi guaks 150 lari. Imistvis rom Goris municipalitetis meri socialur programashi chaertot, saqiroa ganzkhadebit Khinchegashvilis uchebas mimartot. Îmi schimbătuvași tot cuveni socialuri statuzi de acma copilăpt meris mir datgenir criteriu meps dâhmare băsmiigept. Text umreptan ertat ganu agrzobt temas merogort suici cavatoneba oriveni argat hart gatsnobili Goris municipalitetis biudzhets konkretulat ki ai amukhleb sadats laparakia socialuri da jandatsvis programebze zogat socialuri da jandatsvis programebis dafinanseba aris gazrdili chven amaze qolav tanxtebit magram araertkhel isaubret tunats igive chems eterchi am temebtan dakavshirebit da zogadat saubrobs sazogadoebis didi ნაწილი იმაზე რომ მიუხედავად იმისა რომ პროგრამების ნაწილში თანხები არის გაზრდილი ეს არ არის საკმარისი იმ სოციალურ პირობებში მცხოვრები მოქალაქეებისათვის რომლებიც ჩვენს ქალაქში ცხოვრობენ ქალბატონო ირმა თქვენ გქონდათ რამოდენიმე შენიშვნა როდესაც ბიუჯეტის დამტკიცება ხდებოდა მისი განხილვის დროს მოდი ჯერ აი ამ შენიშვნების შესახებ რომ ისაუბროთ მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. Კი, ნამდვილად ასე იყო, ბიუჯეტი კოპირებით გადმოდის ყოველ წელს და ყოველ წელს გვაქვს შენიშვნები ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით. 200 ლარი და 300 ლარი მუხლებში გასდა
tânxis a problema s-a reacuarebs, coincidă cu unii municipalitate, titi municipalitate, așa să vă amintiți, alien beuri socială, ta uțuelia, da, sustat genderul cerilși, modia să mi utge votet, cu unii bugeti, iar alien dau balanse pe ele, dar când concretul შეთავაზებები რომ ყოფილიყო, მაგათ, რომ ყოფილიყო, მაგათ, ერთი იგივე პროექტები არ ყოფილიყო, მუდმივად, სრულად დაფინანსებული, მაგალითად, ჩვენ თანადაფინანსებით იცით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს ურიცხავთ თანხებს და აღმოჩნდა წინა წელს, რომ მონიტორინგი, როდესაც ჩავატარე ამ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გაწეულ სამსახურზე, ისინი ათკი კადრულობდნენ გადაცემაში მოსვლას. Mașina mea a tăiat supa la siuțe ca dat seama, s-a dat unde s-a obrat, tocmai ce ni puli, halfis puli, ca da el s-a dat, a uita, rogor da hađe, stilita, te si o helpa se pse ca ce uli, s-a dat o auzet, treninge, se ha mohut să-ți treninge, bi utar de budat, ha scrași, ma gadat, opera ha o condat, ca ce rile, opera și unele, ca sule, bi otom o țițeris ca hei. Atu ar getre să opera ze ichit, ce trebuie, ma tu prumeti ca ce rile, condat, verget, uite. Ასევე იყო ვეტერანები მიდიან ზღვაზე და აღმოჩნდა რომ მხოლოდ ერთი ეგივე ვეტერანები დადიან ამ ზღვაზე. Უსინათლოებით იყვნენ ზღვაზე წასულები და აღმოჩნდა რომ ერთ უსინათლოს და აღმოჩნდა 100%-ით უსინათლო არავინ არ არის. Სამი ხელის მომკიდე ყავდა წაყვანილი ამ ზღვაზე და უამრავი დარღვევა იყო ამ ფინანსურ ხარჯებში, რაც მე ვილაპარაკე, მაგრამ ნუ არავის ყველა მოიწონა მე შესრულებული ანგარიში ამ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ფულების. Ასევე წელს მქონდა შენიშვნა მარტოხელა დედებთან დაკავშირებით, მარტოხელა მშობლების სტატუსთან დაკავშირებით, იქ არის გარკვეული ქულათა რაოდენობა. Ანუ თავისთავად მარტოხელობა მოიცავს იმას, რომ უბედური ადამიანი ხარ, ხო? პირდაპირ მაგას ნიშნავს მარტოხელა, რომ ხარ უბედური, მარტო დარჩენილი და მარტოხელები, მარტოხელების, მარტოხელა მშობლის სტატუს გორის მუნიციპალიტეტში არცეთი კაცი არ ატარებს, ატარებს ქალები, ხო? Da, are ძალიან მიზერული თანხა გამოყოფილი ამისათვის და მე რამდენჯერმე ვთხოვე, რომ ეს სოციალური ქულა ამოეღოთ და მარტოხელა დედებისათვის დაენიშნათ დახმარება. Ან კომისია შეესწავლათ ეს მარტოხელა დედები ვინც არიან, მათი მოეგროვებინათ, იცით რომ გენდერული თანასწორობის საბჭო არ და ყოველთვის ვიყავი ამ საბჭოს წევრი და ძალიან დიდი უკმაყოფილება მაქვს ახლა ეს ბუტაფორია ფაქტიურად, რაც მე იქ ვიყავი და შევისწავლე. შეესწავლა თაი მარტოხელა ქალებს გაეკეთებინათ გადამზადების კურსებზე ჩაეწერათ, რაღაცა გაეკეთებინათ, რომ ისინი აღარ ყოფილიყვნენ თან მარტოხელა მშობლის სტატუსი და თან სოციალურად დაუცველი. Ანუ ჩვენ ხო ვაფიქსირებთ ამით, რომ ჩვენ გვყავს ორჯერ და სამჯერ გამრავლებული უბედურებების შტამით ეს რა ქვია დედები, რომლებსაც საბოლოო ჯამში ისინი იძულებულები არიან დატოვონ ქვეყანა და ეს თავისი მცირეწლოვანი შვილები და უცხოეთში წავიდნენ სამუშაოდ, რომ როგორმე ლუკმაპური მიაწოდონ. Სოციალური სახლები. Ანუ ძალიან სოციალური სახლები, რომელიც უმწვავესი პრობლემაა. Ძალიან ბევრი უსახკარო ადამიანია ჩვენს მუნიციპალიტეტში და ძალიან ბევრი დავაყენე ეს საკითხი, რომ ის რაც კომბინაცია, ვინც იქ ცხოვრობდა, თავიდან როცა ეს აშენდა, იცით თქვენ რომ ომის მერე აშენდა და გერმანელებმა დააფინანსეს, მაშინ თავიდანვე იყო გაწერილი, რომ ეს ადამიანები რამდენიმე წლის მერე ცხოვრებისა მათ უნდა საკუთრებაში გადასცემოდათ ეს შენობები, ნუ არ გადასცეს, არ გადასცეს. Ხო, ეხლა ხო შეიძლება 10 წელი ადამიანი ცხოვრობს და ვერაფერს ვერ მოეწია. მარტოხელა დედა რას უნდა მოეწიოს, ეხლა იქ რო სახლი იყიდოს, ხო? კარგი. ეს ქირაში გადახდილი წლობით ქირაში გადახდილი ფული ხო გადაყრილია, იმიტომ რომ ჯობია რომ აი ეს ქირა იჯარა გამოსყიდვა გაუკეთოთ მეთქი სოფელში, მაგალითად ძალიან ბევრი სახლი არის მიტოვებული, რომელსაც მე პატრონი მაგალითად თანახმარო გაყიდოს თუნდაც იჯარით, აიღოს მე ველაპარაკი ამ სოციალურად დაუცველ ოჯახებთან, თანახმაბი არის რომ სოფელში გადასახლდნენ, ოღონდ ჭერი ქონდა. პირიქით სოფელი უფრო მოსწოთ, იმიტომ რომ დაამუშავებენ მიწას და ექნებათ თავისი შემოსავალი რაღაცა. Კომისია ვერ შეიკრიბა, ვთხოვე რომ კომისია შევიკრიბოთ მეთქი და ეს საკითხები განვიხილოთ, ვისაც უნდა სოფელში გადასახლება, რომ კარგი იყოს ისე მუნიციპალიტეტის საკუთრება, მაგრამ შეიძლება ჩავდოთ პირობა, რომ აი შემდეგ თვითონ გამოისყიდიან, შემოსავალი ექნებათ, მიწისნაკვეთი ექნება და მიზერულ თანხად მოურიგდეთ და ის რაც ქირაში უნდა გადახდეთ, არ გავა ბიუჯეტიდან წლობით ფული აღარ გავა და არ დაიხსახება. Ну ара. Ეს ხალხი დადის ერთი სახლიდან მეორეში. ხა რეალურად ეს პროგრამა არის მოქმედი ქალბატონო ირმა, როდესაც სახლის შეძენა ხდება მუნიციპალიტეტის მიერ, თუმცა ის რჩება მუნიციპალიტეტის საკუთრებაში. იყოს მიუწევა მუნიციპალიტეტის საკუთრებაში ქირაში ხო აღარ გაგვივა რა ეს თანხები. Და შესაძ სოფელში იმ ხელა სახლებია, სამათად შეიძლება სამი ოჯახი შიგ შეასახლო. შეუ პირობაში ჩაუდოთ მეთქი რომ გამოისყიდიან ამ გადახდით თანხას რამდენი ხელ
nu, ha, maclere bi xuara vart, era municipalitate, ha, tu imojax mere, 600 de bekne, esahli gamoisqidos da, mazdarche sakutrebashi pirikit arari, es rom davamagrebt mitsaze, sofes gavadzrierebt, agar ikneba sotsialodavtse, ara, komisia ertkhelats ki ar shekrebila, ara tu ganukhilat es saketqe, sat ar shekrebila, imetoro, tulia ro, magat 22000 kotetchi mischzemen, metaloplasmas kotetchi da konteinerat chaudgaven, ai patare sakatmebi ro sofeshi magaz didi sakamero nakhe, ai pcholibri sakatmia. Ai ceolibru, ai sakatme, ra, este asikatamiru da eteva, da, tu li-ai ruai în container, sui gata, enderși romoi, gata, uke, diza, ciao, gata, amit, imi ugehis problema, guardeba, imi tero, esmer, ciast, cumuli, ima scoi, gata, gau, bedur, deba, da, vegara, vin, vin, gata, amoi, gata, ași, gata, reli, conne. Da, calvet, în tamar, tanga, da, valk, itui, tai, es, teme, birazet, sau, grup, tai, zalien, nișnelovani, ghiat, tkas, es problema, mitumete, si, madame, ia nebisatui, sui, sa, sahli, ar gaj, da, ertism hriu, Kira Romelits, asormus da, tilarit pinas de bagoris municipalitet, isa gan realur, aversa doer, nahaut, gorșit, una certot, ahian, sampaši, palam, gargatuicit, magra, beoresm hriu, isramat, scamuit, ja, mokalake, biskulis, strom, aris isram, impozero de sac, tundac, asilarit, gaizar, da, isa tu istahmareba, beoret upromet i o, tanhebi, romelit, sau ide sa hlpasu, anas gaureba, și sa džarop, irabisa sord, aiam, cu tchita tsuici, calbut un tamaram, tu când ești audit monitoring, sai, rașa e zlebait cu asta, rogur gaizar, da, realur gaizar, da, tu arai sa anazga ureba, romelzat, ce un vid sodit rom, sa džarom, ohele, bis anazga ureba, ureta socia, urica, lidan gaizar, da, da, ati procentit. Rearis realuba, romelit, ce un s goris municipalitetis, biugecia, țarmut genili. Nu gisal ne vid. Din voluți a ma urebă dat când ola gamul trebuie să auzi. Da, mersma a duilat gada satanic eli, mokce, sozgheta, sozdaurice, eli, tvara. Armat eba s-a puzelu da conde, și acolo li ținat lepsi, pe care a gadit mișulvan, armat eba s-a felubă. Tumca, ola si pe temnice, mersma. E ca rad să radeți ca vot în mai urmă, ți-l apară că ți-ar ieși de ghebi, s-a martlubă, se gata pe magram. Ce da David Othome sau bari mizeze bine. Economic este ertaderti funcția, ola pe gana sa atomax economica rugur dar gari, materialuri doulati sa marfliani gada națileba. Dar uca pe gana, fituri e catem declarire basro, gaizer da o, social da da ucel care au denota. Da amis paraleluba, tanu, siga dacă ești gamzer de riheli supreba, gamu de securant de data, avi suplot la paragopsro. Sajaru muhele bishel pasiu da gavzar dota, da amaze, musahleobas, arax, proteste, era, atake psima se rad gazdis, ho, armu idgine, siga dacă izrdeba, da amis ce mukmeti, halki izrdis helpas, ho, da, hanat mize de arga interesant. Profesionale bise muzi dva gwinda o da, helpa si mi tom titu. Ano, akamte o, sulara profesionale bise vizkredit o da. Gana, sam, ai sami otkhiara profesionale roși am ciro. Uilaru mesac vina khabit turma, ho? Da, imati helpa si, ertma profesionale mai gos da, met tavda gerebi ce mi zlea gitrat rom. Echla, la kadre bichare, el da, me ar vidra khromel gac konkretul administrație structura da. Erti kargi profesionale, atit uili statis, Helpasi romisen, an imis nahevare, bevratu petesta, bevratu harishke musakurebas, misers musakurebas. Sigata ke dghiti dghe vitardeba, da ai es usamartlo gadanatsileba, ari tlidan tlanda. Ekhla ra chekheba byudzhets aks erti umtinshvenosi funktsia, unda iqos shedegze orientirebuli. Ai cu rad khalbatoni irma sakrebuloshi iqo, sheudlia daasakhilos, tundats erti pretsendenti ro Vinme amudra sigata kidan da vinme mdaghtia tavi amobetureba. Kho tsarmoudgenelia aseti pretsendentebis dasakhlebis, imeto ro izrdeba raodenoba, izrdeba sigatakis zghvari, ara. Da rato khteba es itsit? Imeto ro ara karanaeri sistemuri khedva da ais patara 50 lariani danamakebis. Ეს არის ნამუშის მოსაწმენდა და არა რაიმე შედეგის მისაღებად, იმიტომ რომ წარმატებულ ქვეყნებში ადამიანს განეხილავენ, ახლა ცოტა უხეშ შედარება შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ განეხილავენ აი როგორც ავტომანქანას, რომელშიც ბენზინში ჩაასხავ საჭირო რაოდენობას, ეს ავტომანქანა თავის თავსაც გადაადგილებს და ყირცაც გადაიტანს. Ანუ ყველა ადამიანი როგორც კაპიტალ დაბანდების საშუალება ასე წარმოქმნება.
Ecla, roța, cicata, ca arat, mize și de gobrivi ca fi, și stabilii era, ca robata, ardeps, overte, analiz, am dat o gaiza, da, am ra, și rebizgan și de gebe, cicata, ca ho. Hoșe, îi trebuie magaltat, ogeac și romesa, tuces, brava și de nujac și bașa bist avla da, pina soda, tunde, ce urma nasa, urma de gaza, dacă ne vom bașa, s-a tot cicata, ca era mai ucana, ce zăgea, era. Da, e ca de ti romesa, ai upi robot, șpedileba. Dacmareba, mi se sari, mohuce, bidomlevic, gadam zadeba, gada calificire, basagare, devare biada, mohuce, bisacu, da, obit, mako, haiti, sampokanes. Vercertitul este bilge, ce elementar, da, pobre, bisacu, da, iar mohuda, romesat, a cunis eparhia apinas. Sama se mete beneficiari, mi dizda, uriroc aigos, da, imdris, lucumat aigos, rikshit geba, nu, echetatru media, magram. Ai am nu bisa xure personalis xelpasis ki ver mokhda byudzhetshi. Am dros administratsiam xelpasi gaizarda sashualod 40%-amde. Gesmit ramxela is aris, imtoro dabali rangis mokhelebs chagraven kholme da imat patara danamatsatsleben ro akva titon ro did danamats iketeben bunebrivia dasachumebel lukomas miugdeben kholme, magram sashualod tu gada byudzhetidan ratse irpva 40% am dezrda, mașin roța, socialuri biugete, are sunt satrați, 80% am dezrda, de isit că de vime ore. Vecerti daci în vebulis problema să ver uzrum în opson, is an, hexe dat gezda, mere tavista smihedos, am odure să arce tavist probleme, da, ho. Ela cu anașa, el s-a oprit și ce nu ură, medalia nu o civilizație, o am donezia, o parom, შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანები აღარ არსებობენ თითქმის, ხო? Ამის პრეცედენტი ჩვენ გვაქვს მაგალითად გოში ამპუტანტ ფეხბურთელთა მაგალითით, როცა მათი სპორტული სიჯანსაღე ვერ ვითომ ასე ვთქვათ ნორმალური ჩვენი ჯანმრთელობის ცნობის პატრონებს არ გაგვაჩნია, ხო? Ამის პრეცედენტი გვაქვს არა და სწორედ ამიტომ ვის რითი შეუძლია ისრომოს ai amis mihedit unde gada nacil de spalaferi, da ara imis mihedit, vinșeva, vihacis cabinecim și ați o depstat, i tirebs, mere vihac ketili gamučteba, biuget ispuli da, da ehmare bada, biuget hogonia, trotavi si rahata, hazina, piradi, moțhalebas, vize gai reben, vinverbia gnepsimagi argai reben, moțhalebas da, asi șemde. Azeti, discriminația, odnamerte sau cuneșe, are ai tot aluri, რაღაცა უპასუხის გებლობის, ტოტალური თუნდაც უთავმოყარეობის, გაუნათლებლობის, ყველაფერი უბედურების ერთად ნაზავი და თუ ვინმეს კიდე ორი წიგნი წაუკითხე და ჩუმად არის და ამ ყველაფერს ეგუება არის უდიდესი გულგრილობის ამბავი. პუშკინს კითხეს ყველაზე ძალიან რიზგიშინა და გულგრილობის. Ყველა უბედურება მას გულგრილობას და აი ესე ცალცალკე იღუპებიან და ეწირებიან მერე ვიდრებიც, ღარიბებიც, განათლებლებიც და გაუნათლებლებიც. Ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ყოველწლიურად მზარდ სიღატაკეს და მზარდ ხელფასებს ხალხი ხდება ყოველგვარი პროტესტის გარეშე. Დიახ, კიდევ ერთი კითხვით გადმოვალ, ქალ ბატონო თამარ, თქვენთან მე მახსოვს გასულ წელს 2021 წელს თქვენ დაანონსეთ, უფრო სწორად კი არ დაანონსეთ, მხარდაჭერა ითხოვეთ იმ ადამიანებისა, რომლებიც პროტესტში დაგიდგებოდნენ გვერდით იმისათვის, რომ პროდუქტებზე ფასებმა ძალიან იმატა. Ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ 100 ლარით გაიზარდა დაუშვათ მედიკამენტების კუთხით დაფინანსება მერიიდან სოციალური დაუცველებისა თუ 200 ლარით გაიზარდა ონკოლოგიური პაციენტების დაფინანსება იგივე მიმართულებით. Რეალურად თქვენ ყოველდღიურად თითქმის აი ადევნებთ ხოლმე თქვენ სოციალურ ქსელებს ადევნებთ თვალს და ვიცი რომ ხშირად წერთ აი ამ პრობლემაზე თუ რამდენად არის გაზრდილი იგივე ფასები პირველადი მოხმარების პროდუქტებზე თუ მედიკამენტებზე თუ ასე შემდეგ. Აი რა შეგვიძლია ვთქვა რეალურად ის თქვენ როგორც ეკონომისტი მოახერხებთ რომ აი იმ თანხებში ყოველდღიურობაში რომ გავიდეთ და გარეთ დავიწყოთ თუნდაც პროდუქტების თუ მედიკამენტების შეძენა თანხებით რომელმაც მოიმატა ბოლო ერთი წლის განმავლობაში იგივე პროდუქტების შეძენა ან იგივე მედიკამენტების რაოდენობის შეძენა შეგვიძლია თუ არა რომელიც 2021 წლის დასაწყისში ხდებოდა მაგალითად
შეუძლებელია მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია, იმიტომ რომ თანაც რა ხდება იქით ადგილობრივ საკრებულოს ზონიერო ფისკალურ პოლიტიკაში არ მონაწილეობდა. ამ დროს ამდენი ტკუილი შტატი ზუსტად აი ინფლაციას უწყობს ხელს, იმიტომ რომ რამდენი ფულიც ბაზარზე ბრუნავს აი ამ უაზრო შტატების გამო, არა იმისი შესაფერისი მთლიანეში და პროდუქტი არ არის და ეს ფასების გარე ფულის მასა რო ბევრად მეტია ვიდრე რეალურად შესაძლებელი საქონელი და მომსახურება, ხო? ამიტომ ის სიმბოლური დანამატი ვერც მედიკამენტებზე, ვერც მომსახურებაზე, უბრალოდ ახლა გამოკვლევებზე როა დამატებული ხახა და დანაც ეს არის წელიწადში ერთხელ წარმოიდგინოთ და ავატყობს. Мы ხო გადვარ კოვიდ გადატანილი და სამთვეში ერთხელ გამოკლება როარ ჩამიტანო ლონგ კოვიდი მაქვს ეგრეთ წოდებული წარმოუდგენელ თანხებთან ვდივარ ხო იმიტომ რომ ეხოსკოპია გნება 1000 რამის გამოკლება არის საჭირო ხო და წამლებზე აღარ არის საუბარი ახლა რასაც გთავაზობენ თურქულ ბაზარს ხო უხარისხო წამლეთ მაინც იაბზე ძვირი არაფერი არ არსებობს და უხარისხო წამალი არაფრის ეფექტის მომწანი არ არის და უკვე ამაზე პროფესიონალები საუბრობენ, ხო? ამიტომ ეს არის როგორც წეღან გითხარით, სიმბოლური რაღაცა, ასე ვთქვათ, საბუთი საბუთისთვის ცნობა, ცნობითიც რომ ვითომ ხელფასების ზასთან ერთად გაიზარდა სოციალური შემცეობა. ეს არაფრის არსებითის მომწანი არ არის გაჭირვებულებისთვის. გაჭირვებულები ისევ პრადა უფრო როგორც ტრადიცია არის ბოლორ ვაწელი უარესად გაღატაკდებიან და ისევ მივიღებთ იმ გამოუსწორებელ შედეგებს რაც ხდება ან გარბიან ქვეყნიდან ან იხოცებიან აი ეს ორი გამოსავალი დაუტოვებს აი ჩავართობი თუ შეიძლება ბავშვობაში მოთხრობას კითხულობდი ჰემინგუეს და იქ იყო აღწერილი რა სცენა რომ რესტორანში რო შეეულენ ასე თქვა სასტუმროს და შეუკვეთავს შას კვერცხთან ერთად შემწვარს და ნუ ეხლა ეს შაშხი მაშინ ბავშვობაში არ ლაპარაკობდით ხოლმე ასეთ რაღაცებით და ვკითხე დედას რომ აი რესტორანში რას ნიშნავდა ეს შაშხი კვერცხთან შემწვარი ეხლა რომ რესტორანში უკვეთავდა და ჩაოლბრის შემიწვა სახში ეხლა ჩვენ ეგრეთ წოდებული სალა ეხლა მაშინ ჩვენ ბავშვობაში ყველას ჰქონდა შეწვა ამ კვერცხთან ერთად და გამიკვიდა რომ როგორ შეიძლება ეს ყოფილიყო ფუფუნების საგანი და აი მივედი ამდენი წლის მერე მივედით რომ აა ეს ზუსტად გახდა ფუფუნების საგანი როგორ შეიძლება კვერცხი ღირდეს 42 თეთრი აა ლობიო ღირდეს 8 ლარი და ამერიკაში სადაც აქვთ უამრავი ხელფასები და 10000 დოლარობამდე აქვთ ხელფასი და ელემენტარულად საბერძნეთში არ ღირდეს ამ ხელა ხორცი 25 ლარი აი არ ვიცი რაღაც თუნდა ქათამი 14 ლარი როგორ შეიძლება იარსებოს ადამიანმა აი მაინტერესებს ბავშვის სკოლაში ვასწავლე და მცილები ნახშირწყლები და რაღაცები გაკვეთილი იყო მეშვიდე კლასში დავალება იყო რომ წონის ინდექსი უნდა განისაზღვრათ ანუ ვინ უფრო მეტს იღებდა და აღმოჩნდა რომ ბავშვების უმეტეს კლასში მხოლოდ ორს ჰქონდა ნაჭამი ბოლო ორი კვირის განმავლობაში ხორცი ბოლო ორი კვირის განმავლობაში, ესე იგი 28 ბავშვია კლასში, ბოლო ორი კვირის განმავლობაში მხოლოდ ორ ბავშვს ჰქონდა ხორცი ნაჭამი. რაზე შეიძლება ილაპარაკოთ, ამაზე მეტი სიღატაკე რა უნდა იყოს, ხო? ადამიანებს არ აძლევენ იმის საშუალებას, რომ იარსებონ, განვითარდნენ, კელსში უჭერენ, ხო? რომ აი რამე მოიფიქრონ, რამე ტრენინგი ჩაუტარონ, დაასაქმოთ საწყისად რამე გაუკეთონ, არა. უყურეთ როგორ ბანკებზია მიბმული, ყველა ნებისმიერი წარმოების დაწყება მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია ან ქართული ოცნების აქტივის, ან უკვე იმას, ვისაც აქვს ჰექტრობით და მილიონობით ქონება. აი, მაინტერესებს ქალბატონი თამარი ცაქარის როგორ ფიქრობთ, სახელმწიფოს ბიუჯეტის ფული მიმართული უნდა იყოს ისეთი ადამიანის მისცენ უფასო კრედიტი, რომელსაც მილიონიანი ქონება აქვს და ჰექტრობით მიწები. რა თქმა უნდა, არა, ეს ფული უნდა იყოს მიმართული იმ ადამიანების ხელის მეურნეობის განვითარებისა და ბიზნესისგან, რომელსაც არაფერი არ აქვს. აბა ეს ადამიანი მიზღეშურ დააკმაყოფილებენ ამ ბანკის იმას რა ქვია პირობებს რომ კონდეთ მათ რაღაც მოძრავი ტექნიკა უძრავი ქონება რა ჩადონ ბანკიდან კრედიტი გამოიტანონ ძალიან ცუდია ჩვენ თუ გვერდზე სახელმწიფოებს ხედავთ იქ ყველაფერი იყო თავიდან უფასო კრედიტები გაცემული ზუსტად ასეთ ოჯახებზე რომ დაწეოდნენ და არ ყოფილიყო ესეთი ზღვა როგორც ჩვენს იმაში და დაბლაფენ ანუ საშუალო ფერეს არ არსებობს საქართველოში ან არიან ძალიან დიდრები ან არიან ძალიან ღატაკები ელემენტარულად თუ ალიევმა თავის ქვეყანაში გააუქმა ხელიხები რომ ეს ძალიან ბევრ პროდუქტებს მოიხმარდა და ხორცე ფასმა დაიკლო აზერბაიჯანულ გამოცემებს კითხულობ ხოლმე და კი გამიკვირდა თავიდან როგორ შეიძლება და ქალბატონი თამარი უფრო კარგად გასაზღვრავს და ეხლა დღეს ჩვენთან საქართველოში რა ხდება
მიუხედავად იმისა, რომ პანდემია მაინც იმართება, ეს რა ქვია, ქელეხები, 500 კაციანი, 1000 კაციანი, გეგმა ვერ შეიმუშავა ქვეყანამ, როგორ უნდა ქნას, აი თითქოს მივეჩეთ მერე რა, რომ 15000 ადამიანი უკვე დაიღუპა. Arapeli arare sam kogaj datsulo bis gzno ba arari. Ai arapeshi me magatad pirada datsulot ver gzno tas. Rats piradi usaptkhovebidan gamomdinare. Ertsis rom sheizleba khval samsakhushi arvitsi ram bankebma, itsrom eronulma bankma qvela seskhi mogvimata da 9%-ian gamixta ukve 14%. Khelpasi ar momatebia da ai kha ukve sadam tkenitsrom es tarifi denze romezets ari ასე ვთქვათ, მონსტრი და წურველასავით გვაზის ეს დენის გადასახადის მთელ მოსახლეობას, ამასაც ვერაფერი ვერ მოაბეს, იმიტომ რომ ზამთარშიც რომ ვიც ელექტროენერგიას მოიხმარს, რა თქმა უნდა, კილოვატ-საათების მერე ორ მაგდება, ხო, ეს გადასახადი და აი არ ვიცი, მოსახლეობა რა უნდა ქნას, მე ბევრი ოჯახი ვიცი, ჩემ ქუჩაზე გათბობის სისტემა დამონტაჟებული როგორც წელს ჩაულობრივ შეშის ღუმელით თბებიან. ერთ დღეში გადაიტანეს ესე როგორც 90-იან წლებში და ვიცინოდი რომ აი ნავთი სად შეიძლება ვიყიდო, ლამპები გავწმედე, იმდეჯერ ირთობა ეს დენი უკვე და გათბობის ქვაბიც იმდეჯერ ირთობა, აჯერ უნდა მოიყვანო ხელოსანი. კაცში პასუხს არ აგებს ამაზე რომ შენ შუა ზამთარში ზიხარ გაყინული, აი არავინ არაფერზე არ აგებს პასუხს. ეს პრობლემა ქონდა მე მგონი სრულიად გორს შაბათ კვირის განმავლობაში და ამასთან დაკავშირებითაც უამრავი დაიწერა, უბრალოდ ის ადამიანები, ვისაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, ან შეშის ღუმელი ჰქონდა, ან გათბობა ბუნებრივ აირზე, ამ ადამიანებმა იმდენად მძიმე თვერი გრძნეს კიდე, ვინც იმათგან განსხვავებით, ვინც მთლიანად ელექტროენერგიაზე იყო დამოკიდებული. მე ბოლო კითხვით განმავალ თქვენთან, ქალბატონო თამარ, გადახედეთ ბიუჯეტს, ჩვენ ვირად იცნობთ მას, ასე ვთქვათ. ჩვენ ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ კარგი იქნება, რომ კონკრეტული რაღაცა მიმართულებით გაიზარდოს, დაფინანსება ამ პროგრამებში ჩაიდოს მეტი თანხები. მათ შორის, რა თქმა უნდა, მე არაერთხელ მითქვამს, რომ გორის მუნიციპალიტეტი არ არის მდიდარი მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, სოციალური და ჯანდაცვის კუთხით აუცილებელია გადაიხედოს კიდევ რა თანხების მობილიზება არის შესაძლებელი, მაგრამ თქვენ პროფესიულად ეს ჩვენზე უკეთესად გესმით. ძალიან ხშირად გვეუბნებიან ხოლმე, რომ აი არ არის ამის მეტი ფული, არ არის ბიუჯეტში თანხა და ამიტომ ვერ ხერხდება, თორემ ჩვენ ძალიან გვინდა, რომ გაიზარდოს დაფინანსება. რეალურად ჩვენი დღევანდელი ბიუჯეტი იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების მიმართულებით უფრო მეტი თანხები ყოფილიყო მობილიზებული. Პირველ რიგში, ხა წაღა რაზეც საუბრობდი, ბიუჯეტი ნიშნავს სამართლიანად გადანაწილებას, იმიტომ რომ ორი ნაწილი აქვს, ხო, შემოსავალი, სადაც ყველა ჩვენგანი დებთ ფულს, ქერო შეგძანდებით მაღაზიაში არაერთხელ მეთქვალ და ჩეკს ამოგირტყავენ, მათ შორის დღეგეო აწერია, თქვენ გადამხდელი ხართ ოფიციალურად, არა ხართ გადამხდელი, პენსიონერი ხართ, გაჭირებული ჯავატყოფე, დღეგეს შეგაქვთ ბიუჯეტში ყოველდღურად პულსაც რო ყიდულობთ და თანაც რამდენს 18%, ხო? და ეს ფასი რაც იზრდება, იმის 18% ხო უფრო იზრდება. ანუ თქვენი შენატანი ბიუჯეტში ყოველდღურად გეზრდება ფასების ინფლაციასთან ერთად და ამ ერთ კალათაში რო ჩავდეთ ჩვენ ფული, ამ სამართლიანად გადანაწილებას ვითხოვ და არა ვარ ჩვენ მთავრობის წერიკი, არა, უბრალოდ როცა თქვენ იძახით თვითონ მთავრობას მიმართავ, რომ არა პროფესიონალები ვიყავით და ხელფასი მიწოვიდით, პროფესიონალები მოვიდით, წადით ბატონო სახლში და დაგვანებეთ თავი, ხო? ამდენი ხანია ქვეყანა მივიდა უკიდურეს საზღვრამდე, არა? და მარტო 1,426,000, 1,426,000 მარტო არის აი ამ წუთში ხელფასების დაზე მომატებული მხოლოდ ადმინისტრაციის ხელფასებზე, თორემ სიპებში და აიპებში რაც არის თავშეფარებული წვლილი შტატები, იქ კიდე 2 მილიონამდე არის ზრდა და ამ დროს მთელი სოციალური ბიუჯეტი გაზრდილია 420,000 ლარით თუ არ ხდება, ხო? აი ყოველ შემთხვევაში 400,000 ლარის ფარგლებში, ხო? საერთო ჯამში 700,000-ზე მეტია სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების. ხო, ჯანდაცვის პროგრამაზეც მე ვამატებ კიბატონო, მაგრამ კიდე ვიძახი ეს მარტო ხელფასების ზრდასთან 1,426,000 ლართან, როცა გადასახადებს გვიზრდიან გადამხდელებს და ჩვენ ყოველწლიურად უფრო მეტი შეგვაქვს, ეს არის არაფერი. აქვე ვიტყვი, რომ სოციალური დიდი ბიუჯეტი ადნიშნავს კარგ ქვეყანას, ნიშნავს ღატა ქვეყანას. და სწორედ ამიტომ, რითიც დავიწყე წაღანი, მე დავამთავრებ. აფინანსებენ იდეებს, დასაქმების ადგილებს და ასე შემდეგ. დასაქმების ადგილებს, როგორც გონია, სიფშირო თავის ნათესავს დაასაქმებს.
Ara, automatul a sătut ceva dar e tot uli adamiane. Tu imas, cor mimarțule baze da acene, da sătiro sătul smicem. Evit săt gădai tan, smici gădai panis tavițe cneba. Magram, tot cu un mașinăși, imdin benzin chat caso. Vertski dai cocheba. Iz benzin, ciamo creba da. Ai ești în plan gădam pe nicio anis. Vitom socialuri dachmare bebe. Vitom răgătisus. Orveșem trebașe. Când mi-tare boli cu un chat smuli benzin, da cu un tan. Vitom chat smuli benzin. Erdganișnars. Udrau mașinăt da. Adgilze gătire bol da gău bedrau mașinăt. Melorigan ki gădam zidă mașinăt. Ai ați ureben. Tito uladamias. Rugurt capital de bande, ba, ăla cade bun, puli dar, ăla adamia sunda, condes, rasa covelia, cu cugleba, sahemțipasis. Ai ezare, sistemul midgoma, amasce de ba, profesionale, birumle, bizet, stalien, a se scoat în scala darie. Mădlova, calvat în tamar, calvat în urma, igive, kithuit minde, atunci când gadmovide, atunci când hodit, da finanțe bas, concretul imi martule bebit, da finanțe bis gazer, da concretul imi martule bebit, rodesat hteboda, orite soțla, orite lis biuget, is ganhilua. Realurat, nahet is tanhevirom lebici, ogat, are listrulat biuget, zerogor picrop, tai igive, kithuam in darom, tu endagi sot. I otvara emisi, sașuale barom, socialul de geandat, is proiect, programe, grasat, musah. Leoba prioritetul ăsta să celebs gazdele. Ano, rătăm ei să câte da va generat o încărcare bude atunci când infrastructura proiecte bzeta, şadrevne bzeta, scuere bismut scobazromelit să pactiorat să prepși gamu, enepelia socialul xesh, odam gamu. Ano, măsăcul va verga igora, atunci romat să sărgivlot vila parge. Ano, şe infrastructura şe şe des, tu da să xura vider din rătăli ce amugde. Se tari municipalitatea problema. Ha, rătăt picrob se ha municipalitatea romai zemet. Casruga igwas. Sărcava, stauis, tocmai n-a cuvinte bune, dar este soplit problema. Ha, nașei trebuie da, etapa privat, cer im sopeși mascorbele bis, tocmai s-a opat scorbele, iro bebi măguare buli, o am por mita, mebi picro prob sopeli, ari zanien zilieri, da gonieria, da etil șobilia, etmetis nati sau obieri, da mebi goni, ara vine ricne, budați ina, da giro am pulit, magata cecete buli, o im sopeși mascorbele, oela socialo dauțuelis, საცხოვრებელი პირობები გაუმჯობესებული იყო და მათთვის ეყიდათ მაგალითად სკულფეს ხარკოსანი პირუტყვი და ასე შემდეგ და შემდეგ ეტაპურად მომხდარიყო ხო ეს შეუწყობდა სოფლის გაძლიერებას პირობების გაკეთებას და ასე შემდეგ აი ერთი რამდენიმე წლის წინ ჩვენ ვიყავით გენერალურ თანასწორობის საბჭოს ასო მეჯვრისხევში მოსახლეობა 20 კაცი გამოვიდა ერთი პატარა მილი იყო მეტრ ნახევარზე ამოსათხრელი და ჩვენ გვქთხოვდა რომ გინდა თუ რა ამ მოიყვანეთო ანუ ტექნიკა რომელიც იყო შეუძლებელი იმით რომ ძიმე ტექნიკა იყო აქ გადასასვლელი და ხელით უნდა მოეთხრა და მაგასაც არ აკეთებს. რა თქმა უნდა, მოსახლეობაც ტყუის იმაში, რომ მათ არ აქვთ ორგანიზება. სოფელი იმდენად ძლიერია, თვითონ უნდა მოითხოვონ. ქართული ოცნების კოორდინატორს კი არ უნდა კითხონ, რა უნდა გაკეთდეს იმ სოფელში. მათთვის რაც არის პრიორიტეტი, მე არამჯერა ეხლა მაგათაც სოფელში ძალიან სიამოვნებდეთ, ღარები და უბედური და წვიმარო ჩასდი და ფანჯრებზე რომ ინები არ აქვთ, ასეთი ოჯახების ცხერა. ჯერ მაგათაც ძალიან დიდი სიცხული, ასეთი დიდი სოფლების როგორც არის, შინდისი, მეჯვრისხევი და ისინი ყავთ სოციალურად დაუცველი ოჯახები. მე მაგათაც ფიქრობ, რომ არ უნდა დაგეძინოს. Როცა ხარ დიდი და ჰექტრობით მიწები გაქვს იმ სოფელში, ვიღაცა რომ შიმშილით კვდება და არა აქ არაფერი, აი ესე ვთქვათ, ეხლა მე მყავს მეგობარი, რომელიც იბრძოდა აფხაზეთში, იბრძოდა ცხინვალში, იყო ავღანეთის მისიაში, მონაწილეობა 2008 წლის ომში და გულის ოპერაციას სჭირდებოდა და ნუ გორში შემოიტანა და გორმა უთხრა უარი, იმიტომ რომ ვერ დაგაფინანსებთ თბილისში გადაგზავნეს, თავდაცვის სამინისტროში დაუფინანსებენ, მაგრამ ბანკმა მას წაართვა სახლი, ყავს შვილი მკვდარი და ცოლის ნათესავის ოჯახშია შეფარებული და აი ადამიანი, პატიოსანი ადამიანი რო იქნება, გულწრფელად თქვა რომ ნეტა ვინმე ესე ხბო მაჩუქოსო რომ გავზრდიო და ერთი ხუთი საქონე გულით ავატყოფ ადამიანზე ვლაპარაკობ, რომ ეყოლება მცირეწლოვანი შვილები ყავს, რომ მათ ორ ძეს მივაწდიო, ყველს მივაწდიო და რაღაცა მექნება, აი გული მეტკინა რომ როგორ შეიძლება რომ კაცი სამშობლოსათვის ტყვიაზე მიდიოდეს, ამდენ ომში იყოს ნაყოფი და ენატრებოდეს რომ თავის შვილებისთვის ნეტა ვინმე მაჩუქოს ხბო ძროხაზე არა მაგ ლაპარაკი. Ხბო რო გაზარდოს და თავის შვილებს ერთი ჭიკა თბილი რძე და აი ძალიან სამარცხვინოა. აი ამის მერე სულ ფიქრობ რომ ჩვენ ქვეყანას არაფერი არ ეშველება, როცა ომში წასული ადამიანი მებრძოლი, ვინც თავის სამშობლოს შესწირა ფაქტიურად, ხო, ისე უჭირს და იმდენად პატიოსანია რომ ენატრება რომ ხბო ვინმე მაჩუქოს. აი მართლა გულწრფელად მივმართ რა ვიცი ამეთერ ალბათ ჩვენი მუნიციპალიტეტი უსმეს თუ ვიმეს გაქვთ ესეთი სურვილი რომ დაეხმაროთ ამ ოჯახს
მადლიერი დაგრჩებით, მეც და ის ოჯახის შესაბამისად მე არ ვიტყვი გვარსა და სახელს, ძალიან ისეთი კარგი ადამიანია და სულ ფიქრობ, რომ მხოლოდ მხოლოდ ჩვენ გადაგვარჩენს ერთიანობა, პასუხისმგებლობა და წესიერი ადამიანები და წესიერო მარტო იმას კი არ ნიშნავს, რომ აი წესიერია, მაგრამ ვერ წყვეტავს. წესიერი ადამიანები კი არ სჭირდება მუნიციპალიტეტს. სჭირდება კრეატიული იდეების ადამიანის, სწრაფ პასუხისმგებლის, სწრაფად ორიენტირებულის, ნაკლები ხარჯებით მოფიქრებული პროექტების განხორციელებით, ამ ფულით გაწეული დახმარების სწორად განაწილები და ასე შემდეგ. ორგანიზაციული ნიჭით დაჯილდოებული ადამიანები სჭირდება. და სულაც არ არის ამისათვის ადამიანები უცხოეთში ქირაობენ ადამიანებს. Ასეთი პასუხისაგებ იდეები რომ მიაწოდონ, ორგანიზაციული კუთხეები რომ მოუგვარონ, ფულს აძლევენ აქეთ, რომ ხელისუფლებასთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ითანაშეთ. და როგორ არის საბჭოები, რჩევათა საბჭოები, ისევ არის პარტიული აქტივისტები, ლაპარაკობენ გენდერული თანასწორობის საბჭოები არ ნიკრიბება, ან არ იკრიბება და იქაც არაფერი არ არის, ანუ მარტო პროექტების ჩასწორებაზეა გადასული და რეალურად ხალხის ფული და ბიუჯეტი ბიუროკრატიის არაფრის მუქთამჭამელების, ასე ვთქვათ, არაფრის მცოდნეების და უხარისხოდ შერჩეული საჯარო მუხელების შენახვაზე არის ჩამოკიდებული, რომელიც ყველა ეს აწვება ერთ ღარიბ ადამიანს, აი მაგათა, რომელიც კონკრეტულად თქვი იბრძოდა სამომში იყო ნამყოფი და ხბოენატრება. ეხლა ეს ჩვენი ქვეყანა, აი ამ ქვეყანამ რანაირად უნდა გქონდეს განვითარება, გეკითხებით. Მადლობა მინდა გითხრათ ქალბატონო ირმა იმისათვის, რომ მიღებდით გადაცემაში მონაწილეობას, ჩვენ აუცილებლად გვეყოლება თქვენი პასუხი მხარე წარმოდგენილი ეთერში და გავიგებთ თუ რეალურად რა და როგორ გაიზარდა სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით ბიუჯეტში. მადლობა მობრძანებისათვის ქალბატონებო, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. დიდი მადლობა. Თემას გორის მუნიციპალიტეტის მერიის სოციალური და ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელთან ერთად განვაგრძობთ. დავით ჩიხრაძე გვერდდება ღია ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა ზიანდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს სტუმრებთან ერთად საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ რამოდენიმე პროგრამა არის, რომელიც გადაიხედა და გაიზარდა აი ამ მიმართულებით დაფინანსება, სანამ უშუალოდ ჩავშლით სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების ბიუჯეტს. მოდით ჯერ პირველ რიგში იმ პროგრამებზე ვისაუბროთ, რომელთა დაფინანსებაც გაიზარდა. მოგესალმებით. 2021 წელთან შედარებით 2022 წელში წლევანდელ წელს უკვე ბიუჯეტი გაზრდილი არის. მუხლებში გამოჩენილობს სოციალური წესი და ამ სოციალური წესის მიხედვით არის გაზრდილი ჩვენი მუხლები, ეს არის ჯანდაცვის მუხლები და ეს არის სოციალური მიმართულების პროგრამა, სადაც მუხლები იქაც არის თანხობრივად გაზრდილი. ონკოლოგიურად დაავადებული ადამიანების დახმარება შარშანდელ ცენტრალ შედარებით არის გაზრდილი, გამოკვლევები 300 ლარი იყო და 500 ლარი გახდა, მედიკამენტების დახმარება იყო 300 ლარი და 500 ლარი გახდა, ასევე გვაქვს სოციალურად დაუცველი მოსახლეობის სამედიცინო დახმარება ესეთი მუხლი, აქაც მოხდა თანხების გაზრდა, ანუ ოპერაციული და კურნალობის თანხები გაიზარდა 400-დან 500 ლარამდე და ასევე გაიზარდა გამოკვლევების დაფინანსება 300-დან 400 ლარამდე. ანუ ამ შემთხვევაში ონკოლოგიური პაციენტებისათვის გაიზარდა ანალოგიური პროცედურებისათვის თანხები 200 ლარით, ხოლო სოციალურად დაუცველებისათვის 100 ლარით. დიახ, დიახ. 100 ლარით მოხდა აქ გაზრდა. შემდგომ გვაქვს კიდე დაფინანსებები სხვადასხვა მუხლებში გაზრდილი. ესენი არის უფასო მედიკამენტებით ადამიანების დახმარება. აქ უკვე დახმარების გაზრდა მოხდა 100%-ით, ანუ ჰქონდა 100 ლარი გამოყოფილი ამ დახმარებაში მედიკამენტებში და ეხლა გვაქვს უკვე გამოყოფილი 200 ლარი. ეს შეუძლია რომ ისარგებლოს აი ამ პროგრამით, ბატონო დავით? და რა ფორმით შეუძლია? კი ბატონო, მოგახსენებთ. ესენი არიან ეპილეფსიით დაავადებული ადამიანები, პარკინსონიზმით დაავადებული ადამიანები, ისინი ქულების, სოციალური ქულების გარეშე სარგებლობენ ჩვენი პროგრამით. თუმცა გვაქვს დაავადება და ჩამონათვალი, სადაც საჭირო არის სოციალური ქულა. ესენი არის თავის თვისში სისხლის მიმოქცევის მოშლის დაავადება, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, ინსულინდამოუკიდებელი ადამიანები,
bronchialuri astma, dava de buli adamianebi, parisebri circuiz dava de bisconi adamianebi, datualis cronicului dava de ba, disecaps, vinice buli scobi, sa medicină codi, am atucat și debat socialuri cu la asormuz dati atasande, de esa adamianebi, sargelobe, namurasnariani medicamente. Or, gardai medicamente, bisar omeriți. Cațările are სახელმწიფო programul და ერთლარად როიღებენ მედიკამენტებს ბენეფიციარები. Გარდა იმ მედიკამენტებისა, რომელიც ერთლარად არ არის განსაზღვრული. Განცხადება შეუძლია მოგვაკითხოს, ჩვენი პროგრამა ფუნქციონირებს, დაიწყო ფუნქციონირება უკვე 4 რიცხვიდან, 3 რიცხვიდან დაიწყო, 3 ანრიდან და შეუძლია მოგვაკითხოს განცხადებით და მიიღოს ჩვენგან დაფინანსება. ასევე გვაქვს თანხები გაზდილი სხვადასხვა დახმარებებში. Დიალეზის პროგრამა, იცით თქვენ, რომ 500 ლარიანი პროგრამა არსებობს დიალეზით დახმარებისა. Თანხას ვაძლევთ ერთჯერადად, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს პრიორიტეტად განსაზღვრული დიალეზის დახმარება და დიალეზისში მონაწილე ადამიანები უფასოდ იღებენ ამ დახმარებას, მაგრამ მათ ჭირდებათ ტრანსპორტის ხარჯების სანაზღაურება, იმიტომ რომ დიალეზის პროგრამა ყველა მუნიციპალიტეტში არ არის შექმნილი და უცეთ გადაადგილება თავისი ტრანსპორტით, ან კიდე საზოგადოებრივი ტრანსპორტით, სხვადასხვა მიმართულებით, თბილისი, რუსთავი, ზესტაფონი და სხვადასხვა, ცოცხალი ვიგია ამ პროგრამაში და ჩვენ შარშა მქონდა ამ პროგრამაში პანდემიის პერიოდში გადაადგილება, როცა იყო შეზღუდული, საერთოდ არ გადაადგილდებოდა, ტრანსპორტის მოძრაობა იყო შეზღუდული და ჩვენ დავაწესეთ თანხა 150 ლარი და 300 ლარი იმის მიხედვით, თუ რამდენად იყო მანძილი საცხოვრებელი ადგილიდან, სადაც მიდიოდა პაციენტი დიალეზის პროგრამაში, რომ ჩართულიყო. ეს იყო დამატებით დაწესებული თანხა, მე როგორც მახსოვს, გარდა იმისა, რომ დამატებით დაწესებულები და ეს პროგრამა არ შეგვიწყვეტია ჩვენ, თუ იმის საშუალება იქნება და გამოცხადდება каранტინი ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ ეს ამ პროგრამას ავამოქმედებთ. ამოქმედებას არ ჭირდება. каранტინის შემთხვევაში ეს პროგრამა ჩვეულებრივად იმოქმედებს, გარდა იმ 500 ლარიანი დახმარების. დავტოვეთ, ანუ ეს პროგრამა. ანუ ეს იქნება სარეზერვო თანხებიდან გაცემული დამატებითი? არა, ჩვენი პროგრამიდან იქნება, სარეზერვოდან არა. ჩვენი სოციალური პროგრამიდან იქნება გაცემული ეს თანხები დამატებით, თუ შეიქმნა каранტინის საშუალება, თუ გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში. Მე ხაზს უსვამ, იმიტომ რომ მიწევდა თვითონ აი ამ თემაზე აქტიურად მუშაობა შარშან, გახსოვთ თქვენც ბატონო დავით, ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გვქონდა და საკმაოდ ბევრი ადამიანი იყო, ვისაც თუნდაც აი ეს თანხა მათთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმ პერიოდში, რადგან როგორც თქვენ აღნიშნეთ, სრულად იყო ამ შემთხვევაში გადაადგილება შეუძლებელი. მათ შორის მაგალითად მუნიციპალიტეტებს შორის ტრანსპორტის შეზღუდვა საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში იყო, რაც იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც კვირაში რამდენჯერმე სჭირდებათ აი ამ მომსახურების მიღება, ფაქტიურად საკმაოდ დიდ დილემას წარმოადგენდა. სწორედ აი ეს კითხვა მინდა დავსვათ, როდესაც მოდიან ეს ადამიანები, თუნდაც აი ამ დახმარების მისაღებად, რას ამბობენ ისინი, არის თუ არა საკმარისი ის 500 ლარი, რომელსაც უკვე აი ამჯერად მიიღებენ, შარშან როგორც მახსოვს ნაკლები იყო ამ მიმართულებით გამოყოფილი თანხა, ხომ არ ითხოვენ შემდგომში, ხომ არ არის უკვე მეორედ დაუშვათ რაღაცა გარკვეული თანხის მოთხოვნა, ხომ არ ხდება ამ ადამიანებისაგან, რადგან ესენი ერთჯერადად იღებენ ამ 500 ლარს? Რა თქმა უნდა, უკეთესია რომ უფრო მეტი თანხა ქონდეთ, მაგრამ ესენი ეს ბენეფიციარები ინფორმირებულები არიან ამაზე და ჯერჯერობით ჩვენთან არავინ არ მოსულა და არ უთქვია რომ რატო 500 ლარი და რატო უფრო მეტი არ ეხა 500 ლარი. რა თქმა უნდა, ამათ ყოველ კვირა უწევთ გადაადგილება. თუმცა რა ერთიც მინდა მოგახსენოთ, რომ დიალეზის ცენტრები საქართველოში უკვე მრავალ მუნიციპალიტეტში გაიხსნა. ადრე დიალეზის პროგრამაში ჩართვა ადამიანებს უწევდათ თბილისში, ქუთაისში, ცენტრებში, უფრო დიდ ქალაქებში და დღეს უკვე დიალეზის ცენტრები თითქმის ყველა ქალაქში გაიხსნა ზოგიერთი ქალაქის გამოკლებით. და ამიტომ ის გადაადგილება შემცირდა. უჯდებოდა ვთქვათ სადღაც მისვლა და ვთქვათ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა 10 ლარი უჯდებოდა ვთქვათ, შეიძლება ბათუმში ჩასულიყო, ზურგზე ჩასულიყო, დღეს უკვე ესეთი ცენტრები გახსნილია ჩვენს
municipalității sfârșiolepși, ca să ne vedem ce au zis. Actuarii care ne va adgili, ce au zis, pe Hașur și Miu, o să-ți da finanțe, va te cari, ze o să-ți dializezi programul. Mai înainte să ne gamu, ce ne va adgili, goși, gorele, pistuis. E soțhali religia, de ce nu-i sau bret, ama zero. Soțhali religia, pe regulile de vada, mi-a ni sargeblos, mi-a ni sada, mi-a ni agararis, gavi da programul, dar mi-a ni sfașeri, sam soțhali religia, ce au luat sargeblos. Dar dializezi centre, nu pe gafstili, aris. Sakartveloshi, გაიხსნა რამოდენიმე დიალიზის ცენტრი, დაშორებები შეიძლება 30 კილომეტრი გაიყოს და არც კი შეიძლება მუნიციპალიტეტებს შორის და ადრე ეს პრობლემა იყო, ნამდვილად იყო, საკმაოდ დიდი მანძილი იყო და ზოგ ადამიანს უწევდა 10 კილომეტრზე გადაადგილება. ეს პრობლემა მოხსნილი არის. თუმცა ამის გარდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ჩართული გვაქვს ის პროგრამას, რომ თუ გამოცხადდა გადაადგილებაზე გამოცხადა შეზღუდვები ყველა ადამიანისთვის და არა მარტო დიალეზიანებისთვის, ჩვენ ამ ადამიანებს ცალკე დამატებით კიდე ვაძლევთ თანხას 150 და 300. იმასაც გეტყვით, რომ შესაძაც გადაადგილება იყოს შეზღუდული წინა წლებში გეუბნებით შარშანცი და ისიც თქვენ რომ მოძრაობა შეზღუდული იყო, მხოლოდ და მხოლოდ ადამიანებმა ჩაწერილი იყო, იმაზე უნდა დასრულებული იყოს საშვი ცალკე გადაადგილებაზე. Da, ჩვენ კონდა საზოგადოებრივი ანუ ექიმებისთვის და ექთნებისთვის ჩვენ დავიქირავეთ მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. Ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის კონდა გადაადგილების საშუალება და ექიმები და ექთნები გადაადგილებოდნენ ამით, იმიტომ რომ თბილისში მიდიოდა ჩვენი ტრანსპორტი და იქიდან მოყვავდა ის ექიმები და ჰოსპიტალში, გორმეთში და სხვადასხვა ამბულატორიებში, სადაც ისინი მუშაობდნენ. Ai am ჩვენი ტრანსპორტიდან სარგებლობდნენ ის დიალეზიანი ადამიანები. Ამათ ხომ იყავდათ რომელიღაცა სოფელში, თქვა ერგნეთში, თქვა ამბულატორიაში, რომელიღაც სოფელს ამბულატორია იყო, თქვა ის ექიმი ან ექთანი. Იმ დიალეზიან მყოფ ადამიანს შეეძლო ამ ჩვენი ტრანსპორტიდან სარგებლობა და გაყოლო და მაგალითად გორამდე, გორიდან უკვე ადგილი იყო გადაადგილება თბილისისკენ. Მათაც მივეცხთ ამის საშუალება, რომ ექთნებთან და ექიმებთან ერთად ემგზავრათ. Тех, батенო და ხომ არ ფიქრობთ რომ არის გადასახედი თუნდაც აი ეს ნაწილი ხო ჩვენი გორის მუნიციპალიტეტის მაგალითზე რომ ავიღოთ ყოველას ერთნაირად ეძლევა ეს 500 ლარი ჯერ ამაზე რომ დაუკონკრეტდეთ მაგალითად თის ზონის სოფლებიდან ჩამოსული მოსახლეობა არის რომლებსაც შორი მანძილის გავლა უწევთ გაცილებით ვიდრე გორში მაცხოვრებელს მაგალითად ეს მარტო გორზე არ იყო ეს ყველაზე იყო განსაზღვრული ეს პროგრამა კლიენტ გორსა და გორის მუნიციპალიტეტზე ხორციელდება. კი, მესმის, მაგრამ ვამბობ იმას, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ წელიწადში ერთხელ ეს ადამიანები იღებენ 500 ლარს იმისათვის, რომ მათი ტრანსპორტირება მოხდეს, ახლა მანძილზე რომ გავითვალისწინოთ მაგალითად ჩვენი რომელიმე სოფელი რომ ავიღოთ სადღაც ბოშურიდან ჩამოსვლა ბევრად უფრო გაუძნელდება მოქალაქეს და თავისთავად ცხადია რომ ტრანსპორტირებისათვის უფრო დიდი ხარჯი აქვს ვიდრე გორის რომელიმე ცენტრალური ქუჩიდან რომელი მოქალაქე სარგებლობს აი ამ პროგრამით. ნახეთ მაშინ ეს ყველაფერი კილომეტრაჟის მიხედვით უნდა იყოს განსაზღვრული, იმიტომ რომ შეიძლება გორელი წავიდეს და ქუთაისში გაიკეთოს დიალიზი. ესეც შეიძლება მოხდეს. და ბოშურელმა შეიძლება გორში გაიკეთოს. ეგრეთ შეიძლება მოხდეს. სადაც ადგილი იქნება თავისუფალი, იქ ანაწილდებია. მესმის. იმ მომენტში, სადაც არის ადგილი თავისუფალი, შეიძლება გორელი ქუთაისში წავიდეს, ბოშურელი გორში ჩავიდეს. აი ცოტა რთულია სიტუაცია, გამიგეთ, რომ კილომეტრაჟის მიხედვით განსაზღვრო შეიძლება რამდენი არის ბოშურიდან გორამდე, გორიდან მაგალითად ქუთაისამდე კილომეტრის მიხედვით ძნელია. ერთჯერადი 500-ზე რა თქმა უნდა თანხა შეიძლება რომ გაიზარდოს მომავალში, თუმცა აღა ეს არც ესეთი მცირედი თანხა, შეიძლება ბოლომდე არ ყოფილი წლების განმავლობაში, მაგრამ სულ მცირედი თანხაც არ არის. მოსახლეობას ერთხელ გამოხატეს მარტო გულისხმობა იმის გამო, რომ როცა ავტობუსების შეზღუდვა დასრულდა და გაიშვა ავტობუსები ჩვენ ეს 350 ლარიანი პროგრამაც შევწყვიტეთ, იმიტომ რომ ესე გვეწერა, როდესაც გაეშვება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, პროგრამა წდება. 500 ლარის გარდა ვიცახი. Და იმად გამოხატეს გულისხმობა, რომ რას ქვია ჩვენ და ახლა მე ჩვენ ვხატავთ, ეს არის იმ შემთხვევაში, თუ შეზღუდვები დაფიქსირდა ჩვენს ქვეყანაში, შეზღუდვები თუ მოიხსნა, ჩვეულებრივად გრძელდება ის პროგრამა 500 ლარიანი მარტო. Тех, а კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. გისმენთ ბატონო დავით. შემდეგი მუხლებიც აქვს.
Guaxi se timuhle, nițole buta saritualo mumsahureba. Acaz gauzar de cuenta hebei, conda sama silari da cel supe guaxi od hasilari, esaris saritualo harjebi, arda concret de bie, pe cifra saris saritualo harjebi, în momentul istuis, ojahi, rase sa cileva, adamianis, tacrzalis, saris cel supe, lida, spada sva. Mistri s-a cerut atributele, erați mutualele murcii de bani. Tot hasilare jos. Hasilare gaizel de zdah mare vas. Tehu in sarge blops, tot ai să te uhe holi kit hoc, iar is magrames, miu safari adamian e bisarist. Tehu in sarge blops, ai să ne ha, concretul la toalaz de aragoste. Omis veterane bzego actiti samamulo, omisa. Ase va abkhazet cada sama chablos și monațile ebi din Sarajan. Cardat sole bi ce mtkheva și mujahis cevreb sui khmare bi cu ena miti. Ase va arian devnilu musahle oba. Ces municipalite ce registrele buli devnilu musahle oba. U patronomic sole bule bi. Ube sa sadamians arkavs minkheduari cu ena. Am ce mtkheva și sui khmare bi tta. Vazleu tam tanhas. Tanhas chiar vazleu. Ce e tot municipalitatea, ce e sapsahuri minis, nu a pus ceasa să ne vedem, ce e un zonă cu tam adamianis, patronomii sunt lebuni, capatul este nebastar, ca să plauze. Hai să te tem, Alice. Zalia Nishnolan, Sakitri, Romazac, Olazac, Shiratui, Smet Holme, critica, Stamit Hanhmebit, Albataia, Mimartulebi, Tesaris, Susak, Karu, Adamian, Bisatuis, საცხოვრებელი ფართისან ქირის შეთავაზება. Გარდა ამისა, კიდე უფრო ხშირი ახალმე, მაგალითად ჩვენ ტელევიზიას, როდესაც მოგმართავენ ადამიანები იმის გამო, რომ ისინი ავარიულ სახლში ცხოვრობენ და ფიზიკურად არ აქვთ ფინანსური შესაძლებლობა იმისა, რომ ამ სახლს ხელი შეავლონ ელემენტარული იმ დონეზე მაინც, რომ ის გახდეს სიცოცხლისათვის უსაფრთხო. Ai aset dros rachteba, am mimartulevit ați gaizarta, tu ar trebui kiris anas gaureba și dahmareba, am azet romi sau brot. Kivetul, eteti program, eteti muhlie saris, kiravnova, im adamiene bi usa karot, dar ce nili adamiene bi visa caus, socialul gađiveba, socialul gađiveba și arian. Mi usa pari adamienebi, am înțeles ce-mi conta ta vedea rot homocilari chirea, ele gauza de tot silari, cel super guap, s-a sormus de atilari, am adamienebze. Tu zah, ai s-a sormus de atilari, țara, nu știu ce-i stacma risiro, dat, e tot ahia ne bine ai chirea o, s-a dat scoși, ora sormus de ati, lari de ani, treba ora silari de angaci, mi-a adghil de bare oba sambilisa, a cădea ni treba, cum s-a gazul chirea unui scherșe cum le bebi, a discuta slarzec, tot adgile bie s-a discuta slarze iadis. Magram, ce e în vazile, tot de pot asum uzda atlas, da, tana munațile tehneva, iz beneficiare, vi ți-am chirea si thost. Alba tavis pensii de nalo, tavis în țire și musauri de nalo. Am is ce s-au la sahtens, ce ni s-am sahuri, da, ce ni s-am sahuri, am ce s-au la sahtens, municipalității, meriți țarul Madgenului, fiți greșe obit. Meriți țarul Madgenului, fiți țarul Oben, documente pe țarul Madgenului, ne ben adgrize ahtere, ca da mi s-a matibat documente, fiți adgrize țmidi, i-am dat pirobe, trea pirobe și zis sorob, și ele mă sunt atus acară, eu zic, pirobe are acolo, dar ne vorba artă în sorob, deci da, are acolo de pirobe, dar mă uitrova, țar că tavești pe țarul. Ai și întreba și eu că rădă să-ți fie nu că e sfârșit documentație pe care va da să du-te bune, va pormet. Tu să fie chiar va pormet. Nu tare usta n-a pormeps. Tchovneli. Vinis pe patrule stan, helșecul le basta, fie nu că uznul că tan să du-te bis mire basta, și îmi dăm maxeria gire basta, ca o el tuiură tu îți fal tam tanhas. Asor muzdat las. Avariuli სახლები, კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომლითაც შეიძლება ითქვას, რომ
როდესაც ჩვენს ეთერში კეთდება ხოლმე სიუჟეტები, ერთ-ერთი ყველაზე მწვავეა მოსახლეობა, ისინი ვინც ისეთ პირობებში ცხოვრობენ, სადაც მათ სიცოცხლეს ყოველდღიურად საფრთხე ემუქრება, ითხოვენ დახმარებას. თუმცა მე როგორც ვიცი, მსგავსი ტიპის დახმარება რაიმე ფორმულირებით არ არის. აი, უფრო მეტად რომ დავაზუსტოთ, ადამიანები, ვისაც დაუშვათ აქვთ ავარიული სახლი, როდესაც ითხოვენ თუნდაც იგივე რემონტის თანხებს, რა ხდება ესეთ დროს? ან რა შეიძლება რომ შეთავაზოს გორის მუნიციპალიტეტის მერია, მაგალითად, როდესაც მკვეთრად არის გამოხატული სახლის მდგომარეობა და ის, რომ იქ არ იცხოვრება, ხომ არ ხდება ესეთ დროს შეთავაზება, თუნდაც იგივე აი ამ ქირის ვარიანტის, ან დაუშვათ სოციალური საცხოვრისის, ან თუ არის სოციალურ საცხოვრისებში ადგილები? სოციალურ საცხოვრისებში ამჟამად ადგილი არ არის. რაც შეეხება იმ შემთხვევაში, თუ სახლი არის დაზიანებული, თუ სახლი არის დაზიანებული მრავალსართულიანი, უფრო მარტივი არის აქ ამისი მოხერხება, ამ მრავალსართულიან სახლში ამ შემთხვევაში ორსართულიანი, სამსართულიანი არა კერძო სახლი, რამოდენიმე ოჯახი რო ცხოვრობს, მათ შეუძლიათ შექმნან ამხანაგობა და მუნიციპალიტეტი სოციალური პროექტების ამხანაგობის დაფინანსებით ახდენს იმ სოციალურად დაუცველი ფენის დაფინანსებას. დანარჩენი თანხას უხდის მუნიციპალიტეტი. ეს პროგრამა ორ წელიწადია ხორციელდება ჩვენს მუნიციპალიტეტში და წელსაც პროგრამა ძალაშია და შეუძლიათ შექმნან დოკუმენტი ამხანაგობის ოქმის შემოეტანონ ინფრასტრუქტურის სამსახურში, მერე ჩვენ დაგვეწერება და ჩვენ მოვახდეთ იმ მოქალაქეების დაფინანსებას, ვისაც არ შეუძლია ამ თანხის გადახდა. მუნიციპალიტეტი ისედაც უხდის სოციალურად დაუცველებს ეს სოციალური ეს ამხანაგობების დაფინანსება, როცა ხდება 90% იქნის მუნიციპალიტეტი. 90%. და ის 10% ვინც იქნება, ვისაც არა აქვს ამის შესაძლებლობა, იმათ ჩვენ გადავხდით თანხას და ფაქტობრივად ეს პროექტი შედარებით იაფიქია, რომ იმ სოციალურად დაუცველებს უფასო გამოდის. და დანარჩენ შემთხვევაში 10%-ის გადახდა უწევთ მოსახლეობას. დიახ, რა ხდება, როდესაც კერძო სახლის მესაკუთრე არის? ეს უკვე აკვერთული, აკვერ როგორ არის ცით, აკვერ კერძო სახლის მეპატრონეებმა შეიძლება რამ ჯგუფმა 10-20 კაცმა შეიძლება შექმნან ამხანაგობა. აქაც არის, ანუ ეს გამოსავალი, მაგალითად, სხვადასხვა სოფლის მოსახლეობა შეიძლება რომ ამ ფორმით გაერთიანდეს. ამხანაგობის შექმნა ყველას შეუძლია. ოღონდ როგორ არის წარმოედგინეთ, ახლა ამხანაგობის შექმნით შენ რო გაქვს კერძო სახლი, შენ ყველაფერს კი არ მოგიწესრიგება. შეიძლება გამოაცხადო პრიორიტეტი, მაგალითად სოფლის მოსახლეობა, ხო? უნდათ ქუჩის მოწყობა, ან კიდე რაღაცა გაყვანილობა და ისედაც არის პროექტები ხორციელდება ცალკე. მუნიციპალიტეტი ცალკე ახორციელებს, მაგრამ უნდათ აი საზოგადოებრივი რაღაც მოწყობა, რაც აი არაერთ ოჯახთან, არამედ ოჯახის რამოდენიმე ოჯახთან არის დაკავშირებული და ამაში უნდათ რომ თანადაფინანსებაში შევიდნენ. ამიტომ ის მრავალსართულიანი სახლები ძირითადად დაკავშირებულია წყალგაყვანილობაზე, ან კიდე დაკავშირებულია გადახურვაზე, იმიტომ რომ ეს თუ ჩამოდის წყალი, მეორესაც ჩამოდის. ისინი იძულებული კი არა გაიგაგებით, არიან ვალდებულები რომ გაერთიანდნენ და ერთობლივად მოხდნენ ამ დაფინანსება. ერთი ოჯახი მარტო რომ შევიდეს, სხვა ოჯახი ზიანდება და ამიტომ ესენი ერთიანდებია. ამათ თუ რაღაცა ექნება საერთო პრობლემა, კი შეიძლება მეზობლები არიან, მაგრამ საერთო კედელი აქვს, ან რამოდენიმე სახლია გაერთიანებული, შეუძლიათ ესენი შევიდნენ თანადაფინანსებით. ცოტა რთულია, მაგრამ შესაძლებელია. დიახ, ბატონო დავით, მე მახსოვს რომ იყო ერთი პერიოდს აი ესეთი ერთგვარი კოტეჯების ჩადგმის პროგრამა, ახლაც თუ არის, ანუ ჩვენ მაინც მივედით იმ დასკვნამდე რომ კერძო სახლი სოციალურად დაუცველი მესაკუთრე ვერ არემონტებს და ვერ ახლებს თავის სახლს, უსაფრთხოს ვერ ხდის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. აი მაშინ რა უნდა გააკეთოს ასეთმა მოქალაქემ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ ქირა გორის მუნიციპალიტეტში უკვე საკმაოდ მაღალია და ის 150 ლარში უკვე გაზრდილ დაფინანსებაშიც ვეღარ ეტევა. ვამბობთ რომ აღარ არის ადგილები სოციალურ საცხოვრისებში და ამ დროს რა შვება ეს მოქალაქე? შეუძლია თუ არა გორის მუნიციპალიტეტის მერიას რომ აი გამონაკლისის სახით, ან არ ვიცი პროგრამის ფარგლებში, მათ რაღაცა საცხოვრებელი ფართი აუშენოს? დიახ.
ce nu și-au obis perioada, ci la modul în care s-a scorbit, a sahli ședzene mohda, da, cotegis tipis sahli ședzene mohda, his cotegisa. Ce e ședzene mohda, rucot, kerzo sahli treba și arsebuli sahli, vili, de terti mohala kisgan, da, meore mohala kisgan, da, ucet, rovi sahli bași. Oceliani, kel și colegi. Tu sahli, ai simas sahli, și-au scorbit, le ședzene ghis, ședzene mohda, le ședzene mohda, le ședzene mohda, tu masek neba. Igive problema, igive problema, ma se cneva imis problema, tu itun ara sahlis shedzenis sashualeba, is cheva im sahlis da agzeleb shorebas. Es programa ara is sudi da, tuncaga, am programa shekha ikhela tanhebi chven ara gobchadebuli. Ici tu pero binat shenebulobebi, binis pasebits gazvirebulia. Magram shegvizlia chven magalitat kvadrats erti 10 ojakhambe davakmaqopilot khovelzilorat. Da, zot ce uzinot sahli, zot cotegi, tauis napat și ce-au udgat sa-ți vorbe la glizetul lui Tros, este da pirastă. Este sahli, pentru ceva municipalități balanse, samul. Mai tabze municipalități balanse, dar ceva, cum să arăt municipalități balanse, ima sa deci nostru. Și ce li s-a putreba, municipalități s-a putreba chiar, smara. Și în scoro, porține, în fel și cum lumea zgari, porbe, ce s-a scorbat din dacă Adamia zda, ai mici puliroga, că tu echipa de gavi, dar a vasa, evident, e mai bun. Ce e scorbat, echipa tu, gavi, dar orice le-ți-a dat, e o problemă, că e scorbat, ce e leva, e scorbat, e scorbat, e scorbat, Adamia. Ai vorbit, dar e scorbat. Asta e un program, mi-a sargeblebi, e hlamet, abzeram, denia, e seti o jahim, e un program, mi-a sargeblebs. Am program, mi-a hlamet, s-a dat certi, ati torbeti Adamia, e o jahim, e un program, mi-a sargeblebs. Tu ce ta meti era, tu rozog scotege mișe uțini, tu cotege mișe uțini, tu șuito ceas. Mere, mohta bine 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 și dar e bine normalul domnului Bașindaievos. Adam e rigam, nu e fan, este bine, dar omul se îngreva de șeful fanului, e tot bine și el. În anul noi, cosmul se îngreva, s-a zircul în care, ca da hurva normalul, și e zliva. Și în anul noi, se îngreva, e magram, și dar e bine, imaze un cate se îngreva, e bine, da, e s-a interesat, în tliana trom, șeva geamut, gazdili da finanțeze sponze, buget și șarșan deltan, ori tot soț daer tizlis, buget tan ședarebit, socialuri de geandațuis programe, bisar am denitaris gazdili. Și da s-au muzdat, iată să le redgai zada. Clean, ce e bugetul, gai zada, și da s-au muzdat, iată să le redgai. Tu țara, snelia, agarita șerul țahar, tauruba și țarul adgen, tu ați cine unic ihar, și s-au umbroimozeru, s-a respsiredit gazdili. Atunci când am sigur că ai zgaz de limagram, ce ai zgaz de limagram, atunci când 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 ai Etile Adamian Epsotama Șoveru, Zahiro, Ato Arua Zvele, Cel Oncologiu, Adamian, Adamian, Smagata, Hutiata Slas. Asta a fost o operație, Zoget, Hutiata, Hutiata, Metic Deba. Ato Azile, Hutiata Slas. Imitoro, Gana este investiția, Sikete Makalian, Gide, Municipalitate Saklesi, Imitoro, etapa privat gazda unda nu. Etiana, Tahis, Gamu Șeba, Ico Smere, Implacia, Implacia, Ico Sașine, Lebame, dar Tma Sakatus, Kala GBZ, Rogos, Kueli, Ise Cevida. Vă lași pe zile, taha gahteba mereu pe capiche. Amitu, ai grea rari se hla. Ai gazda unda muște se etapă privat. Imi este a lihărit, rogurie li sakonel, sakonel, brunua, rogurie li se moț odeba. Gazul de sakonel, șel, samsahovi, municipalitate, da, tavrobat, valde bune, ne le lera, hața zgada hedos, sar se buzvari, ațios, gad, helpasebi, gazardos, da, spada, spaic, sa pensi, sa pensiu, da, smareba, gazardos. Etapa privat. Ertiera tam este gazda așa izleva, interes inflația s-a gamoițos, da, e super, i se cedec s-a gamoițos, fă imi sucan da mărbă, e gar mohteba. Dar, bătă nu David, mătlo mă interesează, să ai am șeptu așa, că nu e zri, rădă să-ți oponente bie ambobeni, mă strom,
იგივე ჩვენ ვიცით რომ საკმაოდ გაიზარდა ბიუჯეტის ის ნაწილი რომელიც მიდის ანაზღაურებაზე ხელფასებზე. როდესაც ოპონენტები ამბობენ რომ აი ამის ხარჯზე იმის ხარჯზე რომ ძალიან არ გაზრდილიყო ეს ანაზღაურება საჯარო მოხელეებისა და საჯარო პირებისა და წასულიყო აი იმის გავსი ტიპის დახმარებებში. როგორ ფიქრობთ შესაძლებელი იყო აი იმის გავსი რაღაცა რომ ცოტა უფრო მეტად გაზრდილიყო დახმარებები თუნდაც მაგალითად ჩვენ არ შევეხეთ ამ შემთხვევაში მარტო ხელა დედების პრობლემას არ შევეხეთ იგივე მრავალშვილიანი ოჯახების პრობლემას რომელიც დგას ჩვენს მუნიციპალიტეტში თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ არსებობს მუნიციპალიტეტები სადაც 4 და მეტი შვილი ითვლება მრავალშვილიანობად ჩვენს შემთხვევაში კი ეს არის 5 შვილი ანუ 5 და მეტი შვილი ოჯახია ეხლა 4-ია წელს უკვე. შარშან ხომ ხო და წელსაც 4 და მეტ შვილიანები იღებენ. 4 და მეტ შვილიანებსაც გავზარდებ ჩვენ დახმარება. შვილიან დღეს უკვე 500 ლარს იღებს. სამ შვილიანი კიდე 200 ქონდა და 300 ლარს აიღებს ეხლა. ოღონდ სამ შვილიანი კი არა იღებს. ბავშვის დაბადებაზე მესამე შვილის დაბადებაზე აიღებს. ერთჯერადად არის ეს არ არის ყოველწლიური დახმარება. გაიზარდა. თუმცა ჩვენ ხუთ შვილიანებზე გვაქვს 1000 ლარი და ანუ ბავშვზე გამოდის 200 ლარი ადრეს ვისაუბრეთ. ოთ მაგალითად 6 შვილიანზე 1200 გამოდის და ასე შემდეგ. გვინდა ამისი გაზრდა. ეხლა ეგრე ადვილი არ არის მარტო ჩემი სამსახური ხო არ არის საქართველოს ინფრასტრუქტურის სამსახური, აქ არის კულტურის სამსახური. იმ ბავშვს რომელსაც დახმარება ჭირდება. ფილმის ნახვაც უნდა. ქოს რაღაც გაკეთება უნდა კონცერტში წასვლა უნდა ახლა ყველაფერზე ვარუთ აი გვიჭირს და აღარც კონცერტი გვინდა აღარც ის გვინდა მარტო დახმარება ეგრე არ არის ყველას ბავშვები ხავს ზოგ შვილები ხავს და ასე შემდეგ საჭირო ყველასფერო გაძლიერდეს ეგრე არ არის თუმცა იმაში დაგეთანხმებით რომ შესაბამისი ანაზღაურებაც უნდა ქონდეს როგორც საჯარო მოხელეს ისე რომ სოციალურად დაუცვისას ანაზღაურება კი არა შესაბამისი თანხა დიახ მაინც რომ მაგstdint იგი თანხები ჩვენთან არ არის რომ გითხრათ. მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე რომ ინფრასტრუქტურული პროექტები როდესაც არის პრიორიტეტულად ჩვენ ხედავთ რომ თითქმის ყოველწლიურად არის ის პრიორიტეტული როდესაც დგება ბიუჯეტი მე ვამბობ რომ ეს ნორმალურია და კარგია იმიტომ რომ თუ იქნება გამართული გზები, იქნება ყველაფერი გამართული ამ მუნიციპალიტეტში, ჩვენ საკმაოდ დიდი პოტენციალი გვაქვს, ახლა თემიდან ძალიან გადახვევა კი გამომდის, მაგრამ საკმაოდ დიდი პოტენციალი გვაქვს, თუნდაც იგივე ტურისტული თვალსაზრისით, რაც ადამიანებს დაასაქმევს და სოციალური პროექტების საჭიროება შეამცირებს. თუმცა იმ ფონზე, სადაც ჩვენ ვამბობთ, რომ ერთ-ერთი ღარიბი მუნიციპალიტეტი არის ქვეყნის მასშტაბით, გორის მუნიციპალიტეტი, ამ ფონზე ნამდვილად იყო საჭირო. არა და მდიდარი მუნიციპალიტეტი ვიყავით. თავის დროზე რა არის ის ზუსტად ეგ არის რომ ინფრასტრუქტურის და წარმოების განვითარება შეამცირებს სოციალურ დაუცველ მოსახლეობას ანუ ისინი უფრო ან მეტკურას მიიღებენ ან სულ ჩამოცილდებიან ამ სოციალურ დაუცველთა კატეგორიაში იმიტომ რომ თუ განვითარდება ტურიზმი თუ განვითარდება მრეწველობა თუ განვითარდება ინფრასტრუქტურა და სხვადასხვა ის ადამიანი სადღაც დასაქმდება იქიდან შესაბამის ანაზღაურებას მიიღებს და ცხოვრების პირობებს გაიუმჯობესებს აი ეგ არის მე სამსახურის ხელმძღვანელი ვარ და ჩემთვის მაგალითად პრიორიტეტი უნდა იყოს სოციალური დაუცველობა და მათი დახმარება. თუმცა უნდა მოვიდეს ის დრო, როდესაც სოციალური სამსახური სხვა თემებზე იფიქრებს. ამ სოციალური დაუცველების ან მოხუცებული ადამიანების მათ ექსკურსიაზე წაყვანას ან კიდე რაღაცა სიახლეების მათთვის გაცნობას და სხვა და სხვა. ჩვენი ჯანდაცვის პროგრამების პრიორიტეტი სოციალური სამსახურისთვის ჯანდაცვის სამსახურია იყოს, იმიტომ რომ მაგალითად წარმოთებულ ქვეყნებში ერთოს ჩვენს გავხდებით წარმოთებული ქვეყანა კიკესეა ჯანდაცვის სამინისტროა და სხვადასხვა ქსელებია დაკავებული ჯანდაცვის პროგრამებით და არა მერიები. მერიები სხვადასხვა პროგრამებს ახორციელებენ შესაბამისად. ხელის შეწყობა ბიბლიოთეკებში და მაინც იქ მივდივართ რაზეც არ დამეთანხმეთ მე როდესაც ვთქვი რომ ღარიბია მუნიციპალიტეტი კი ჩვენ სამწუხაროდ ჯერ დრო არ გვაქვს იმისათვის რომ სოციალურად დაუცველი ადამიანების თუნდაც ექსკურსიებზე წაყვანაზე ვიფიქროთ რადგან მათ ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ მოსაგვარებელი ბატონო დავით ხო ეგრეა მადლობა თქვენ იმისათვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და გეშტობებით. ჩვენ ვზნობთ გვერდშიდგომას როგორც თქვენი, ისევე ჩვენი ხელმძღვანელობისა და ერთიანად რაღაცას გავაკეთებ და საქმეს წინ წავწევთ. ნახვამდის.